ყველას მოგესალმებით, მეგობრებო. როგორ ხართ? ყველას გისურვებთ ბედნიერ დღეს. იმედია ყველანი ხართ ძალიან კარგად. მე ვარ ძალიან გახარებული, იმიტომ რომ თემიდან ჩამომივიდა რაღაცები და მოდი გავაკეთოთ unboxing. მოკლედ თემუს რეფერალურ პროგრამაში ვარ ჩართული და რაღაცა ქულები მიგროვდება ხოლმე და იქიდან მე ვიწერ რაღაცებს. ну, რა თქმა უნდა, ყველაფერი რაც ახლა გამომიგზავნეს, გამომიგზავნა თემუმ, არის საჩუქრად, არაფერი არ გადამიხდია, მაგრამ ძალიან კარგი ხარისხია. ყველაფერი და ვსდილობ ხოლმე, რომ მაღალი ბევრი ქულები დავაგროვო, რომ შემდეგ რაღაცა კარგი ხარისხენი გამოვწერო, იმიტომ რომ ну, არის რაღაცები ძალიან იაბად, მაგრამ თემუზე ძირითადად რაც კარგი ხარისხია, თქო ძირებია, იმიტომ რომ სავარაუდოდ იმ ფასში წონაც აქვს შეყვანილი, იმიტომ რომ ის დრო თემიდან ვინც იწერთ, კი არა და ამგონი მთელი საქართველო იწერს და მოტანაში და წონაში არ ვიხდით, მაგრამ ნუ რა ძალიან კარგი ხარისხია და შედარებით ცოტა მძიმეა იმ ფასებში, ნუ სავარაუდოდ კი არა შეყვანილია წონის ფასები. და მოკლედ რაღაც ქულები რომ დამიბრალ და გამოვიწერე რაღაცები და 2 თუ 3 ამანაც მოიტანეს და სხვადასხვა დღეს ზოგი ძალიან დააგვიანდა, ხოლმე შორის ერთ-ერთი ამანათი მომიტანა საქართველოს ფოსტამ და არც წესით ხო შედის ფასში ახში მოტანა, წონაში არაფერს არ უხდით, არც მესიჯი მოუწერია, არც დაურეკავთ რომ მომიტანეს და სულ შემთხვევით ერთი თვის მერე ჩამოსული რომ იყო ამანათი, ერთი თვის მერე აღმოვაჩინე რომ ფოსტაზე ნახე რა და გამოჩნდა ეს ჩემი ამანათი და თურმე ერთი თვე უდევთ ოფისში, არც დამიეკეს არაფერი, რომ წამომეღო და მოკლედ როგორც იქნა გამოვიტანე და მოკლედ ახლა ყველაფერს გაჩვენებს. დღეს კიდე მომიტანეს რაღაცები, მარიამის ნივთები, მარიამ თამბახში რომ ის რაღაცებს ვთქვით, რომ მოუგროვო და გაჩვენებთ, მოდი ჯერ ჩემ ნივთებს გაჩვენებთ. აი ესეთი საზაფხულო ჩოლები ჩუსტი, რომელიც ძალიან რბილია და ну, რა ვიცი, ანუ მეტანა განკარგია, ეს მგონი 25 ლარები და ну, მე 25 ქულა მქონდა. 25 ქულა გავატარე, ასე ვთქვათ, ქულებით იმოშოვი ხოლმე. ესეთი ეს ჩანთვის. ახო, კიდე აი ესეთი ჩანთა, რომელიც ძალიან პრაქტიკულია, ანუ პატარა ჩანთებს ძალიან პრაქტიკულად ვიყენებ ხოლმე, უკვე გამოვიყენე და ძალიან პრაქტიკულია. აი ესეთი ღამაზი დასარეგულირებელი ის აქვს, ქვია ამას გადასაკიდი და გვერდით შეიძლება და თან ძალიან კარგი, თანაც ძალიან კარგი ხარისხია. ეს გონი 25 და აქაც აქვს ჩასადები და ესეთი ძალიან პრაქტიკულია რა, მოკლედ ჩიქი. ხო. ეს საქტაბო და მოწყობ. ხო, კიდე რა. მოდი ჩემებს გაჩვენებთ ჯერ. ესეთი ჩვეულებრივი ბარდისფერი საზაფხულო მაისტორი, ესეთი უკლავებო. აი ესეთი. უფერი ძალიან მოწყობს და შესაძლოა ხარისხი ძალიან კარგი ჩამოვიდა, იმიტომ რომ ძალიან კმაყოფილი ვარ მართლა. უკვე n ზომას მარობ, იცით რომ კალორიულ კვებაზე ვარ და დავიკელი 17 კილოგრამი, ვინც ახლა პირველად მიყურებს და ეს თემა გაინტერესებს, შეგვიძლია ჩვენ სხვა ვიდეოებს გადახედოთ და მოკლედ ვაგრძელებთ მე კალორიულ კვებას, რა თქმა უნდა და უკვე m ზომას ვიცო, მაგრამ ეს მაისტორი მანამდე მქონდა გამოწერი და l ზომა გამოვიწერე, თუმცა ძალიან კარგია, იმიტომ რომ l უფრო გრძელია და 20 გრძელი მაისტორები მიყვარს. ძალიან კარგი ხარისხია და ფერი არის ძალიან კაია. ეს კიდე ჩემთვის რა გამოვიწე. კიდე ერთი ჩანთა გამოვიწერე, რომელიც ძალიან მომწონდა და ძალიან დიდი, მგონი 60 ლარამდე ღირდა. მაგრამ ქულებში მე მგონი უფრო მეტი გადავიხადე, ალბათ 80 ლარამდე. აი ესეთი ჩანთა, რომელიც არის ძალიან მომწონა. მე მგონი ყავიც არის, იმიტომ რომ ხარისხის იდეალური, ანუ ну, стрелацеებით გაწყობილი ძალიან მოწონს მე საკუთარ ყველაფერი და არ ვიცი, აი ძალიან პრაქტიკულია, თან ნახეთ როგორია. ესეთი ორი აქვს შესაკრავი ელვაზე, აი ესეთი ძალიან ლამაზი დეტალებით გაფორმებული და არ ვიცი, შეიძლება ზოგის გემოვნებაში არ ჩაჭდეს, მაგრამ მე ძალიან
ძალიან მომწონს და არ ვიცი, ხარისხიც ძალიან კარგი ჩამოვიდა. აი, ნახეთ როგორია უკანაც აქვს ესეთი ის. და რა ვიცი, ყოველ სტევადი იქნება, თან როგორიც დიდი ცოტა ესეთია განიერია. ფენიერი ჩანთა პრაქტიკული, ამიტომ რომ მარიამ ფენერსაც აბერომდი და რაღაცნაირად ბევრი ინიციატივის ჩაწყობა მიწევს ხოლმე და ამის მეორე ისაც მოყვანგონი, რა ქვია. ხო, აი ესეთი ის მოყვა კიდე წელი. გასაკეთებელი, მაგრამ მე მგონი ეს ჯობია, ნუ ორივეს გამოვიყენებ. ინიციატი უამაზესია, ვიცი ძალიან მეტყვა. ეს ხო კიდერები. აა, კიდე ჩემთვის, მოგვი რომელი გაჩვენოთ, მოიცადე. ესე იგი, ჩემი რაღაცეები მე მგონი აქ აღარ არის. ხო, ჩემი აღარ არის, აი ეს კოსტუმებია. აა, სხვა შეერის წინაზე რო გაჩვენოთ. და წინაანი ბოქსინგში რაღაცაა, ცოტა კლასიკური რაღაცეები მოიწონს ამ ბოლოს და აი ესეთი ვარდისფერი. ცოტა სხვა ფერსა ჩვენებს, მგონი კამერა. აი ესეთი. წინაზე ისინი ოვერსაიზები გამოვიწერე, სხვა ფერი კოსტუმები და პიჯაკი, კოსტუმი, პიჯაკი. და ესენი გამოვწერე ემი, რადგან უკვე პატარა ზომას ვიცვალ ტანსაცმელებს, მე მგონი ძალიან ლამაზი ხამ. ალბათ მგონი ძალიან ლამაზი ფერია და ვარდისფერი მგონი ძალიან მიხდება. სიტყვით. ვარდისფერი ყველას უხდება, ყველა გოგოს ფერია ვარდისფერი ფიქრობ. ზოგს არ უყვარს, მაგრამ რა მაინც მგონია რომ ყველას უხდება. და ყველას უნდა ჰქონდეს ერთი ესეთი ფერადი. ძალიან ლამაზია და ძალიან მოწონს. ხო, ძალიან კარგია. მიწერეთ თუ მოგეწონათ. მე ხა ამას მგონი არ უხდება, არ ვიცი, ძალიან ჭრელია და ისეთია. კიდე არის ერთი კოსტუმი, პიჯაკი, აუ რა ის მაქვს ხოლმე. არ მიყვარს კოსტუმი რაღაც. სიტყვაროსნაირად ჟღერს. პიჯაკი უფრო კარგად გამოიჩენს, ეს არის ემიზომა. ძალიან კარგია, ანუ ზომაც ძალიან კარგია და ხარისხიც ეს უფრო უკეთესია ვიდრე წინა unboxing-ში რო გამოვიწერე oversize-ი შავი და კრემისფერი კოსტუმი, იმიტომ რომ ეს პრომო მეწონა და იმედია ესეთები უკვე მარაგში აღარ არის. შავი მინდა ესეთი, არ ვიცი, სამომავლოდ ზუსტად ესეთი მოდელის შავი ემზომა მინდა, იმიტომ რომ ის შავი რაც მაქვს ცოტა ღია შავია და თან რაღაცნაირად ძალიან დიდი აქვს რა. კი, oversize-ს გამოვიყენებ უფრო კაბებზე ალბათ, მაგრამ შავი და ესეთი და იმედია ვიპოვი. და მე ქულები რო დამერიცხება, ეს გამოვიწერ ესეთი ფერი, ძალიან ლამაზია. მე მგონი ვარდისფერი უფრო მიხდებოდა, მაგრამ ამ ფერსაც მოიხდენ. იმიტომ რომ თვითონ ამ პიჯაკს აქვს ძალიან კარგი დგომა, აი არ ვიცი. ან ისეთია. ეს კონდა ჩაკერილი აქ აი ამ ადგილას და მე მგონია რომ ჯიბეები არ ქონდა და აი აქ შიგნიდან რაღაც ეს სარჩული რომ ნახე, ეს გავხსენი რა. ის იყო ჩაკერილი იყო რა და რეალურად აქვს ჩვეულებრივად ჯიბეები. რა თქმა უნდა ჯიბეებით უფრო პრაქტიკული იქნება. მობილურს ჩავდებ და ნებისმიერი რა, ანუ ხა ბიჭაკში სხვა სრას ჩააწყობ, მაგრამ ტელეფონის ჩასადებად ძალიან კარგია. აუ ძალიან მომწონს. მარიამა გაიღვიძა და მოვედი გავაგრძელოთ. ძალიან რაღაცნაირია, ძალიან კაია რა, მე მგონი ეს ემიზომა უკვე ჩემია. აღარანაირი XXL-ი და რაღაცა oversize-ები, მაგრამ ზოგადად მე დიდი ზომები მიყვარს ხოლმე ტანსაცმელი. ზედები ხო, დედიკო.
დაფერი აბა, ოქროსფერი და წითელი, ხო? აა კიდე მარიამს გამოვუწერე ეს ფინასკები. ჩემი რაღაცები მე მგონი მურჩა, ხო? აღარ არის. გაჩვენეთ ყველაფერი. ხა მარიამს რაღაცები და გადავიდეთ. ფინასკები გამოვუწერე და სხვა შორის ძალიან კარგი ხარისხი ჩამოვიდა და ზუსტად ისეთები როგორებიც მინდოდა. იმიტომ რომ აქ რო ვყიდულობ ხოლმე მარიამისთვის ნასკებს ან წინაზე მე მგონი ვაიკიდან გამოვუწერე, ხო დედიკო? ჩანთა ვაჩვენე დედიკო. შენი ჩანთა? აი ვაჩვენე. და ეს აი ამაში არის ხოლმე ძალიან ვიწრო და ნუ რა დისკომფორტს რა უქმნის ეგეთი ვაჩვენებს, ე? ეს ისეთი კარგები ჩამოვიდა, აი რბილები რო აი არო. ცოტა მაღალწელიანი რა არის. ხო, და ცოტა მაღლებია, მაგრამ კაია საშემოდგომოდ. რამდენიმე ფერი გამ ხუთსალი იყო ეს ლამაზი. ხო, დედიკო. არა უშავს და ეს ლამაზებია. და კიდე ამაზე უნდა გაცინოთ ახლა აი ესეთი. ოღონდ კიდე უნდა გამოგიწეროთ და იმიტომ რომ ძალიან კარგები ჩამოვიდა. შენ ხომ მოგეწონა? ხუთი წვილი ხო არის? ეს არის მეხუთე წვილი. დავქმნი მისავნა თქოს და რამე ახლა გაიგები თქვენს ყვალო. აი მე მეკვლები გოგო. შენ გავიბარ თქვენთქო. მაგრამ ძალამაზი ხარ და მიყარხარ შენ? და გაცინოთ ახლა ეს ხო არის მეხუთე წვილი და არ ვიცი ეს ერთი წელი 17 ჩამოვიდა ნუ სავარაუდ სამფე გააკარავინ არა ვარ მაგრამ ან კაი მთავარია არაკლია და 17 არა უშო ვიტანე ხო ახლა კიდე რა ესეთი კიდე არის აქ რაღაცები, ამებს მივაწყობ. ხო, კიდე რაღაცა, ანუ რაღაც ქულა მრჩებოდა და ბოლოს აი ეს ავარჩიე რაღაცა ორვარიანი. რაღაცა ბეჭდები. ნუ, დაალამაზია, რა ჩეულებდივია. ოიოიოი. ეს გულია და ამას გულის ფორმები აქვს. ის ყველელია. ოდი დაინახე კარგად გოგოებს და გამარჯობა უთხარი. გამარჯობა. მიკროფონში. მიკროფონში. როგორ ხართ მოიკრი? ეგეხე. როგორ ლენუჩლებინებ ხოლმე, ხო იცი კარგად ლაპარაკი. რა უნდა რომ ძალიან საყვარლად გამოთქვას ხოლმე რაღაცა. პატერესავი თითქოს ხოლმე ეჩლალით. ეგეხე. ხარი ბედნიერ დღეს გისურვე. გავაკეთოთ. მარიამა, ჩემი ჩანთა აჩვენეო, ვაჩვენებ ძე. აი, მარიამს გამოუწერე ბაღისთვის. აი, ესეთი ძალიან საყვარელი პატატუნა ჩანთა აქვს, ბევრი ჩანთები სხვა შორის, მაგრამ რაღაცაა მაინც კიდე მინდოდა ახალი. ხო, მეყიდა ესეთი რაღაცა. აქ ოქსის ჩანთები აქვს და ნუ ძალიან საყვარელია რა, ეს მარიამა დაკიდა. ხო, ვაჩვენებ და მოიცადე. ეს ჩანთა აი კიდე მოდია ჩვენა, როგორ აქვს. ტიპაჩი. მოდი. მატრიალდი, გოგო, მატრიალდი. ყოლეთ როგორ ხდება? აბა. ზანგი ხდება, დე. ზანგი ხდება. ტიპაჩობს ახლა. წაიღე ეს დივანზე და დედიკო. ეს ქუდიც ვაჩვენოთ. ეს წაიღე და კიდე გამოუწერე მზის ქუდი. აუ, მგონ შორსვას. ნოთან დამცხა. აი ესეთ ზის ქუდი რომელიც ასევე ძალიან უხდება, რადგან ცისფერი თვალები აქვს, ესეთ ცისფერში გამოვწერე. ვარდისფერი სიყო, მაგრამ ეს ხო ვაჩვენებ ეგ. ეგ მიკროფონის შესაძებია, მოდი ქუდიც ვაჩვენოთ, აბა დაიფარე როგორ გაქვს. აჩვენებ. გოგოებს აჩვენე როგორ გიხდება. გოგო მოდი ჩქარა და ძალიან დიდი ვიდეო გამოვა მე, მოდი ჩქარა. ეგ არ გვინდა, ეგ მერე ჩავდოთ მიკროფონი მან. ოხვალ. მოდი.
ხარ და ში? ია. ეს არის ესეთი. უფრო ზღვის რა, ძალიან ზეშტა. და გარუხდება. უაჭყეტავ ეგრე გოგო თვალებს. და ლამაზი ხარ და? გულია ჩვენ ახლა გოგოებს. გული შეიძლება იმედი. აი მე ძალიან მიყვარხარ. ეს კიდე მარიამს გამოუწერე. პატარაც მისამაგრები, ანუ თმას რო უკრავდა რა რო უწმი ხოლმე. იმით წნავ ხოლმე ეს პატარაც მისამაგრები. რა ცივა თუ ცხელა. დე, ეს არის კიდე სავარცხელი. მოდი ვაჩვენოთ როგორია. მოდი. ეს სილიკონის, ეს ძალიან კარგი გამოდგა. როარ დააწიწკნოს თმა ისე. ლამაზია ძალიან და ეს მესამის ფერი. ახო, კიდერები აბა. ამალეა. ა, მარიამს ჩამოვიდა კიდე აი ესეთი. აუ ეს არის, მე მგონი გაჩვენეთ, მაგრამ არ ვიცი, შეიძლება გაჩვენოთ წინა იმაში, მაგრამ აი ეს გაჩვენებს. აი ესეთი თუ არა, არა, წინაზე არ მიჩვენები, ეს დიქზე კლავიანი. აა სვიტერი ვით, არც ძალიან სქელი, არც ძალიან თხელია. ცოტა. ხო, მანდეს დავსვი, ცოტა ხნის დე. აქ არის ჩიკოს ადგილი და ჩვენი თუთი ყუშის. აი ესეთი არის სამცალიანი. ბარბისფერი. აი ესეთი ყვითელი ბაჭია ახატია და სისფერი არის ესეთი ფისოები ახატია. ფისოები ხა. ეს მოგიხდება თვალებზე. მოდი აბა მიგაზომოგა ასევიდან ეს რავამაზი გოგოა. როგორ ხდება ნახეთ, როგორ ხდება. დედა ცხოვრება. დედი გაიქეცი. ხო. კიდე რა გვაქვს აქ? ხო, და მე მგონი ერთი გადახრჩა მარიამის ელასტიკები. მიყვარხარ. ეს ელასტიკები, რომელიც არ ვიცი, სამ წელზე გამოუწერე და ცოტა განიერებია, ანუ სიგზეში კარგია, მაგრამ ეჩა და ოჩანდა. აი აქ ჩადე. აი ესეთი ფერის ელასტიკები, ესეთები ვთქვი, ცოტა შევსება ჭირდება, იმიტომ რომ მარიამი ახლა რო გამაღლდა, გახდა და დიდად დიდად ვეღარ ავსებს ამ გვერდებს, მაგრამ ისედაც რა, ცოტა დიდი ზომა ჩამოვიდა აშკარად. აი ესეთი. მაგრამ ნუ მაინც ნორმალურად აქვს რა, ბაღისთვის ნუ ყოველდღიურად ჩასწავლოთ. მაინც кай იქნება ნორმალური რა, თავისუფლად რო იყოს. ესეთი ფერი. ერთი ესეთი. ესეთი. კიდე არის ესეთი თეთრი ალუბალი ახალია და ესეც რა ჩვენაც დედიკო გაიწიერთ წუთი ჩემო სიყვარული. და აი ნუ აი ესეთი სადა ზოლებიანი. ხო, მე მგონი ყველაფერი ვაჩვენეთ. ძალიან კმაყოფილი ვარ, ნუ განსაკუთრებით ეს კოსტუმები მომეწონა. არ ვიცი, მარაგში აღარც ერთი ფერი აღარ არის, არადაც ყველანაირი ფერი იყო და შავი მინდა ძალიან ესეთი ხარისხი რა და იმითი იქნება. ჩემო სიყვარულო. და გასეთყვი აბა გოგოებს. გოგოხარც. ალი გაუწევული. პირი დავიბანოთ ახლა. აა, რე ცენტრში. ანტასაჩვენებთ. დედიკოს ჩანთას გაჩვენებთ. კაი, წავედით ახლა, მადლობა რომ გვიყურეთ. მოდი უთხარი, გამოიწეროთ ჩვენი არქი, კომათი. და დალაიქეთ ვიდეო, კომათი აბა. აი, გამოიწერე. წავედი, ცალკე ვიდეო გადავიღოთ მერე ჩვენ, კაი? არა, კაი. ნუ გი ყველაფერი გაჩვენეთ, წავედი ახლა გავიქეთ. დროებით. მადლობა რომ გიყურეთ, მიყვარხართ ძალიან და აა შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. მიგახართ ძალიან.
Még a hasztóabit!